კიკაიძე, მრავალგზის სტრონგმენის ჩემპიონი და არნოლდ კლასიკის გამარჯვებული. არნოლდ კლასიკი არის აი ყველაზე მაღალი მწვერვალი სტრონგმენული შეჯიბრების. და ნიკა არის გამარჯვებული არნოლდ კლასიკის. მაინც ფრთხილად იყავით მგზავრებო. მისტერ ნამცელს სახურავზე არ დააგდო მაინც ეგ პრიუსი, ადამიანის არის და სახლში უნდა რომ წაიყვანოს. ადამიანებსაც გაუფრთხილდი, მანქანაში ოთხი კაცია, ოთხი გოგო. რა ხდება? არავინ არ ზის მანქანაში თუ რა? ყოჩაღ, მისტერ ნამცეცა, ნიკა ლეკაიძე. ბრავო! ნაღდი ჩემპიონია ეხა, ნუ რაც არ უნდა ვქნათ და ვისაც არ უნდა ვუყუროთ, მისტერ ნამცეცა ჩემპიონია. მაშ ასე მეგობრებო, შემდეგი მოძრაობა.